ყველა მოღალატა ზვიად გამსახურდიას ასე უსინდისოდ ასე უსირცხვილოდ და თავის საქმეებს აკეთებდნენ ეს გიორგაძე რო არის თბილისის ზღვაზე რო რაღაცა კომპლექსს აშენებს ერთი კითხეთ საიდან ხოდა საწყისი კაპიტალი სად იშოვეს საწყისი კაპიტალი ამ ხალხმა იშოვეს გაძარცვეს საქართველო ამ მეჯართეებმა და მასმა გაძარცვეს საქართველოს არა დედამიწის ზურზე არაფერი არ დატოვეს ტირილი მოგინდებოდა მთელი კიროვის ქარხნიდან ესე იგი ირანში კომპიუტერული სისტემის ჩარხები ესე იგი უპაკოვანი შეფუთული ჯართა ჩააბარეს არ ენარდებოდა დედამიწის ზურზე არაფერი მთელი საზღვაო სისტემა გაყიდეს ესე იგი ბათუმიდან დაწყებული ფოთში საზღვაო სისტემა არ იყო გემები არ ყავდა საქართველოს არ იყო გემები ხო ყავდა სულ ყველაფერი დაყიდეს ესე იგი არ დაზოვეს რა დაუშავა ქართველმა საქართველოს სულ ვეუბნებოდი ზვიად გამსახურდიას რომ ჩვენ გვჭირდება 160 კაცი თუ 160 კაცს ჩვენ ვერ მოვძებნით მაშინ ეს ერი არ არის ერი არ არის და მაშინ უნდა დავანებოთ ყველაფერს თავი 100 კაცი პარლამენტში დანარჩენი 60 კაცი პრეფექტია თუ გამგებელი და 10 მინისტრი 160 კაცი პატრიოტი რომელიც თავის სიცოცხლეს შეწირავს სამშობლოს იმას თუ ვერ მოძებნი რა ერი ხარ მაშინ არა ხარ ერი სირცვილი არ არის ვინ გაგიბედავს ჩვენ თუ კორუფციონერი არ ხარ კორუფცია იყო ზვიადგამსახურდიას დროს გამოვიდეს ვინ და თქვას იმიტომ რომ ის იყო პატიოსანი ვინმე მიცის რომ ზვიადგამსახურდია ჩისტკაში ჩავაბარეთ მისი კოსტუმი და იმით გასწრეს უსანაეს საბჭო აბა მითხარი პატიოსანი კაცი როდესაც აგიოს ოროში ემიგრაციაში ვიყავი ათონის მთაზე ბერმა მითხრა როდესაც მარიამ ღვთისმშობელს დაჩოხილი შევედრე აპატია ქართველ ერს ამდენი სიგლახეთკო ერთი თხოვნის უფლება მქონდა იმან მითხრა ნავრიატლები ქურსულად მითხრა არა მგონია შეისვინო შენი ვედრება მარიამ ღვთისმშობელმა იმდენი სიგლახე გაკეთებული მითხარი ეს სურათი ზვიადგამსახურდიას სურათი ქონდა მაშინ ჩააკარეთ მითხარი ის ისტორიის იმაში ვიცით ყველაფერიო ყველა ინფორმაცია გვაქვს ღვთისმიერი კაცი ღმერთმა გამოგიგზავნათ და როგორ მოეკეცით მას პირგამშრალი ვიყავი სულ ყურში მესმის არა მგონია აი ეს არის პასუხი რომ არავის რუგია იმიტომ არიან გადახედებული ახლა